მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენს წინაშია სამი სახეობის ტარო. სალვადორ დალის ტარო, ოშო ძენ ტარო და ტარო წითელი და შავი ბრილიანტები. და საუბარი გვექნება რომანტიკულ ურთიერთობაზე. Raz picrops. Tkven raz picrops da isits raz picrops. Ai ekhla. Raz picrops urtiertobis gagzelebaze. Vint droebit khart dashorebuli, raz picrops urtiertobaze, sherigebaze. Tkventan ertat qopnaze. Raz picrops mis gulshi ra khteba, ba vnakhot erti. Shevkhedot ra khteba mis gulshi. Darchit videos bolomde. Miguret mis minet sheileba amoitsnot tkveni sheparebule ai am ro itqven am informatsiashi rats tsamova tarodan titeli da shavi brilliantebia tkven sinashe gagimarjot ese iki Modit nahot, rogor hedas. Titel da shavi brilliantebit tkvens urtiertobas ai ekhla. Rogor hedas. Ra urtiertoba es. Ra urtiertoba es, nahot. Daiqo sakmiani saubrebidan. Ragat saerto sakme gakt, kondat uprozorat. Ai am sakmem dagakavshirat tkven. Is dat virtulia tavisi sakmit. Shelba itkvas ai tavchargulia tavis sakmianobashi, karierashi, biznesshi. Da tkven khart, nu tanamonatsili, ase vtkvat, kompanioni, tanamshromeli shelba itkvas. Da vnakhot, daiqo asetnairat, kho, iqo da ara iqo ra. Sagamos gzachans. Ra mogitanat am sagamos gzam. Sagamos gzaze shekhvedra. Da, გრძნობების გამხელა ერთმანეთისთვის. Მისგან წამოვიდა დაინტერესება და ის გეუბნებათ რომ მოსწონხართ. Ეს შეიძლება მოხდა ან მოხდება. Შეიძლება იყო ან შეიძლება ამის მერე იქნება. Ნახოთ აბა. Რა გაგრძელება აქვს ამას? Რა გაგრძელება აქვს ამას? Ძალიან მოგწონთ თქვენის პიროვნება, შეიძლება ითქვას თქვენს მანიპულაციას ახდენს ეს ადამიანი. Ძალიან გათამაშებთ. თქვენ ქალბატონი ხართ, ის მამაკაც. Მე ვსაუბრობ ქალბატონებისთვის. Ამ შემთხვევაში ჩანს მამაკაცის მხრიდან მანიპულაცია. Ნახოთ მისი ფიქრები თქვენს მიმართ. Emoțiuri gargoeba, rasan da kavshirebit. Ha ha. Ragaze pulis tanxis sagitxi. Shepareboli kalbatoni chans. Zalyan shepareboli kalbatoni. Nakhot ra unda am kalbatons ragan raganqobit aris tkvens mimart. O. Am kalbatons ukve aqs tavisi adgili am mamakatsis tskhovrebashi. Savaraudot uke gamochnda ragat samkutxedis varianti. Aba vnakhot tkveni gznobebi tkve ras pikrovt masze. Tkven pikrovt rom is aris chovlebrivi puliani mamakatsi. Da rom imasats ushvebt rom sheilba tkveni erdges suli shegaktsiot. Qelapers kargat atsnobierebt. Destruktsiuli zalebi. Ძალიან ბევრს ფიქრობთ ამაზე. Დიდ ენერგიას გართმევთ ეს ამბავი, ეს სიტუაცია. Მოდით ნახოთ სალვადორ დალის ტაროს. Რაგაცია ის კაც. Ნახოთ, რაგაცია. ვისანაც გაქვთ ურთიერთობა და ვისაც უნდა თქვენთან ურთიერთობა. Რაგაცია. Რო ვიცოდი სახელი კარგი იქნებოდა, მაგრამ არა უშავს. Ვარაუდით ვსაუბრობ. Ეს არის საჯარო გაშლა. Თქვენ ხართ ძალიან ბევრნი, გარანტიას რა თქმა უნდა ვერ ვიძლები, რომ
თქვენზე რეზონირდება, იმიტომ რომ განსხვავებული სიტუაციები გექნებათ, ხო ესეა? ვიღაცისთვის ეს აბსურდია, რასაც ვსაუბრობ, ვიღაცისთვის პირიქით ძალიან ახლოს დგას. ნახოთ, რაგაცია. Ragazia, vnahot, of, amovida, amocinda, gazi. Omosat miuhce, veragazat armate, vistuis, triumfaluri slam. Da, David, sknierom, madlobeli, undai, osim, adamien, visa, visi, sașual, bitat, miahcia, jam, ragazat, simahleps. Talien, David, kada eșeșala, masalien. Ai soret, esikneba, esikneba, is, rom, visi, armate, baikneba, troje, biti. Mas rom gaxsenebuda da madloba rom etkva samqarostvis im adamianebistvis misi es tsarmadeba iknebuda upro khan gdzlivi vnakhot aba misi nabijebi tkuenken ras pikrobs ras gsnobs misi nabijebi tkuenken ai ak amovida eseti situatsia ძალიან არასერიოზული, ძალიან წინდა უხედავი ნაბიჯი და საერთოდ წინდა უხედავი იყო ის წინადადება რას თქვენ გითხრათ და რაც თქვენ გაგიმხილათ საერთოდ მისი გრძნობები. ეს იყო ძალიან ისეთი ფუქსავატური, ძალიან მსუბუქი საქციელი მისი მხრიდან და არასერიოზული. ნახეთ, ეს ყველაფერი დამთავრდება მისი სევდით ეს ურთიერთობა, იმიტომ რომ ის უბრალოდ ვერაფერს ვერ იზავს თქვენ საკეთილდღეოდ ამ ურთიერთობაში. რატომ ვერ იზავს, ნახოთ. Rato verizas, imitom rom, mujadovebul tsreshi, utsevs qopna. Sheileba is iqos ojaxi, sheileba iqos mesame piri vigats, vints ushlis khels, ai am tavisuflebashi. Sheileba iqos ragatsa situatsiats, sheileba ojaxi iqos. Modit vnakhot oshozen tarosat chevekitkhot aba, rogor khedavs am situatsias da am pirovnebis mentalur ganvitarebas, mentalur ai energo informațiul velsubur khedas. Amisatvis chven dakvchirdeba oshozen taro. Oshozen taro. Es adamiani shedarebebs axtens. Imas rom iseti tsoli qavs, mets minda aseti mqavdes. Is rom isia mets minda rom ase viqo. Is rom mas rom is mankana qavs, mets minda ro is mankana mqavdes. Imas ro iseti saqvareli qavs, mets minda ro uketesi saqvareli mqavdes. Nu ragatsa is su shedarebebs axtens es adamiani. Imdens verts xteba rom misvis sulats arali autsilebeli rom svas mibazos. Rats aris es aris. Vin შეხვდება აის არის მისი. Მაგრამ რაღაცომღაც არ გმაყოფილდება ეს ადამიანი, სულ მეტი უნდა, სულ მეტი. Სულ უკეთესი და უკეთესი. ვნახოთ სადამდე მიიყვანს ეს მას. ნახეთ, იმისათვის რომ რაღაც სუყოფილებას მიაღწიოს, მას ყოველთვის აკლია რაღაცა. ყოველთვის აკლია ერთი ფაზლი. ეს ესეთი ადამიანია, უკმაყოფილო. სულ მეტი უნდა. Nahet, akats amovida suleli. Nu me pirdaper imnishnulobit avambop, rom es adamiani aris suleli, magram misi nabijebi, sva araperi ar ari, tu ara tsinda ukhedavi adamianis nabijebi. Tsinda ukhedavi, jer ambobs, mere dgavs nabijebs da sad dgavs nabijebs, amas ukve zalyan gvian atsnobierebs. Nahot, ras moutans es nabiji. Ეს ნაბიჯი დაარტყავს მის საქმიანობას. Ძალიან ცუდად. Მისი სურვილი, რომ იყოს სიამოვნებაში, მისი სურვილი, რომ იყოს ბედნიერი, არის ძალიან დიდი. Ის ვერ აცნობიერებს, რომ თუ ძალიან მაღლა აიჭრება, შეიძლება ვერ გაუძლოს მისმა ენერგიებმა და დაინარცხოს მარცხით ძირს. Vera ცნობიერებს იმ სიმაღლებს, რასაც ეპოტინება. Ცოდო ასეთი ადამიანი, ის განსასწრებისთვის არის განწირული. Მაგრამ, ნუ აი ილუზიის მიღმა, ხო? Ილუზიაში იმყოფება ეს ადამიანი. Ჩვენ საუბრობთ იმ კონკრეტულ პიროვნებაზე, ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა, ვისედაც ფიქრობთ, თქვენს პარტნიორზე, ვისედაც ფიქრობთ, ვინც მოგწონთ, ვინც ახდენს თქვენს მანიპულირებას.
ეს ადამიანი, რომელსაც უნდა, იცით რა არის, კიდევ კარგი რომ რაღაცა აჩერებს და კიდევ კარგი რომ რაღაცა ბორკილებია მის ცხოვრებაში, შეიძლება ის ოჯახია თუ რაც არის თუ ვინც არის. წინა უდო შემთხვევაში ეს ადამიანი უნდა დაიღუპებოდა, იმიტომ რომ მას აქვს შესაძლებლობა, მას აქვს ფინანსური წარმატება, მას აქვს, ნუ რაღაცა ბერკეტები, სიძლიერე, ძალაუფლება აქვს ფინანსური. ის როგორც აი დახარბებული ბავშვი, რომელიც ხედავს რაღაცა სილამაზეს და მიდის მისკენ. Umartavi, ho? Umartavi, da, cum ți-ar mă gândit să ce e, ba, gada, vide, se zbăga, da, vardă, se zbăga, ho? Roța e se midi, sa gata si la mazisken. Ai esia e za damianic. Is midis, mi abigeps, am nabigebit, midis, midis, da, opa, da, am o vida goșchi, idevac. Anu rahte baicit, irovneba, romelmat, ce muktavazat, tavisi guli, tavisi suli. Magram tan ar aris tavisupali. Aris ragatsa damaprkoleblebi mis chovrebashi, romelits ai akats gamochnda. Zalyan uchirs tavisuplebastan. Tavisuplebis datmoba zalyan uchirs. Ojakhis ki mistvis ari borgilebi. Es katsi ar aris ojakhis katsi. Es katsi ar aris erti artimioristvis. Ეს კაცი არის თავისუფლებისთვის და გადაჭარბებული თავისუფლება არაფერს კარგს არ მოუტანს ადამიანს. გადაჭარბებული სამყაროს არ უყვარს, ზომიერება კი. ნახოთ ეხლა თქვენი მდგომარეობა, ბევრი ვილაპარაკეთ მასზე და ეხლა ნახოთ აბა თქვენ როგორ ხედავთ ამ სიტუაციაში. Ვენ როგორ გხედავთ ამ სიტუაციაში, ნახოთ. ვენ როგორ გხედავთ ამ სიტუაციაში, ნახოთ. თქვენ მასთან ერთად ხართ აი ამ საქმეში. შეიძლება ეს იყოს ფინანსური საქმიანობაც და სხვა რამეც. Piraduliც და ფინანსურიც. Ფრთხილად იყავით, კარმული არკანი ამოვიდა, ეს არის გამაფრთხილებელი არკანი. გაფრთხილებთ, რომ უფრო ჭკვიანურად მოიქცეთ. Ანუ საუბარი გვაქვს, ესე იგი, ორივეს ფიქრებზე, ორივეს ნაბიჯებზე. თქვენ რას ფიქრობთ, ის რას ფიქრობს, როგორ განვითარება ექნება ამ ურთიერთობას. Როგორი განვითარება ექნება, მოდით ეს თქვენთვის მომინდვია, ამას თქვენ თვითონ დაინახავთ. რაღაცები თქვენ თვითონ და დაინახოთ ტაროს გარეშეც, ტარო ისედაც ხედავს ამას, მაგრამ თქვენც უნდა დაინახოთ, რამდენადაც ეს არის თქვენთვის გაკვეთილი. Თუ თქვენ თვითონ არ გამოსადეთ, ისე რა აზრი აქვს გაკვეთილს, ხო ესია? თქვენ უნდა გამოსადოთ, თქვენ უნდა გაიაროთ, თქვენ უნდა ისწავლოთ. ნახოთ აბა როგორ ხედავთ თქვენ მიმდინარე წლის ბოლოს. Მიმდინარე წლის ბოლოს. Მოდით ამასაც არ გავაჟღერებ, კარგით? Ამასაც არ გავაჟღერებ, ამასაც თქვენ თვითონ დაინახავთ. Მიმდინარე წლის ბოლოს, თქვენი ურთიერთობა. უბრალოდ მინდა რომ თქვენ თვითონ დაინახოთ. აი ეს არის, მეტი არაფერი. რაღაცა ხომ უნდა დაინახოთ თქვენც. Ეხლა ვნახოთ ოშო ძენტარო როგორ ხედავთ თქვენ. Რას მოგიტანთ? აი ეს ურთიერთობა თქვენ რას მოგიტანთ? Რამდენად ძვირფასი იქნება ეს? ეს ურთიერთობა თქვენთვის იქნება დასასრულის დასაწყისი. სამყაროსთან ახლოს დადგომა. ირწმუნებთ სამყაროს უზენაეს ძალებს. გაგახსენდებათ ღმერთი, გაგახსენდებათ სამყაროს მფარველობა და ყველაფერი. თქვენ მიმართავთ ღმერთს. Რომ ღმერთო გამინათე გონება, ღმერთო მიშველე, აი ამ სიტყვებით. ნახოთ აბა. ნახეთ თქვენ იმდენად დიდ გამოცდილებას მიიღებთ, რომ ეს იქნება სიბრძნე, ეს იქნება სული სიმწიფე და თქვენ ეს გამოგადგებათ ყველაფერი სულიერი განვითარების, აი ამ სულიერი განვითარების გზაზე. სიუხვე,
ადამიანი, რომელიც გამოცდის იმასაც, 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 იმასაც. Და თან უღარ სამყაროც, ღმერთიც, იცით როგორი ადამიანია ეს, რომელიც რაღაცნაირად იქნება პერიოდი, როცა ჭაობში ჩაიძირება. Ამოვ ამ ჭაობიდან დაიფერთხავს, ჩამოიფერთხავს ტანსაცმელს და გასუფთავებული გამოვა. Იმიტომ რომ მისი სული არის სუფთა. Მას არ მიეკარება სიბინძურე. Აი ეს ხართ თქვენ. Ეს ხართ თქვენ ჯემო კარგებო და ღვთისმადლიმოლის უზარმაზარი თქვენზე. Ადამიანი, რომელიც გადაირჩენს თავის თავს. Აი ასეთი განსაცდელიდან და ასეთი მსგავსი განსაცდელებიდან ეს გონიერი ადამიანი, რომელზედაც ვსაუბრობ და ეს თქვენ ხართ, მიიღებს თავისთვის უმნიშვნელოვანეს გაკვეთილს. შეითვისებს. Დაბრუნდება, დაჭკვიანდება. Აი ეს არის სწორედ აი ის შემთხვევა, ის განვითარებადი ადამიანი, რომელიც დიდ სულიერ ნახტომს მოახდენს თავის ცხოვრება, თავის მენტალურ განვითარების გზაზე. Და რომელიც გაიხედავს წარსულში და უბრალოდ გაიღიმება და ეტყვის თავის თავს, რა სულელი ვიყავი. Და თან მადლობასაც ეტყვის იმ ადამიანებს, რომლებმაც გამოატარეს აი ეს გაკვეთილი, იმიტომ რომ არა ისინი, ის ხომ არ გაძლიერდებოდა. ხო ესეა? Ის ხომ არ განვითარდებოდა ასე და ის ხომ ამ სიბრძნეს ვერც ნახავდა, ხო? აი ამ ადამიანების ამსახურებით მან მიიღო ეს სიბრძნე, ეს სულიერი განვითარება, ეს სულიერი ნახტომი. Აი მინდა გაჩვენოთ ეს და ჩაუღრმავდით. Შეიძლება თქვენი თავი ამოიცნოთ ამ კეთილი ადამიანის სახეში. Შეიძლება თქვენი თავი ამოიცნოთ. ღვთისმადლი, რომელიც ძალიან დიდი დოზით მოდის თქვენზე. Მოკლედ ასეთი სიტუაცია. Და მოდით შევეკითხოთ ახლა, რა შევეკითხოთ იცით? Ზოგადად როგორ ხედავს ამ წელს, აი ამ ახალ წელს და აი ამ მიმდინარე წელს, როგორ ხედავს თქვენთან მიმართებაში? Პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ნახოთ, როგორ ხედავს. მიმდინარეობს აროს გაშლა. Რას ფიქრობთ თქვენ, რას ფიქრობს ის, როგორ ხედავს ამ ურთიერთობას, რა განვითარება ექნება, რა გაგრძელება ექნება და რა გაკვეთილს მიიღებთ თქვენ აი ამ ურთიერთობიდან. ნახოთ, როგორ ხედავს ამ წელს თქვენთან მიმართებაში. კი ბატონო, გაცნობიერებულობა ჩანს, მოწიფულობა ჩანს. მოწიფულობა ჩანს, აი ზუსტად რაზედაც ვისაუბრეთ. პიროვნება, რომელიც სუფთასულის ადამიანია, რომელიც განთავისუფლდება აი ამ რაღაცა ნეგატივისაგან, რაღაცა ძალიან ისეთი დაბინდული ნეგატიური ენერგიებისაგან. მაგრამ როცა სუფთაა სული, ხო, მას არაფერი არ შეეხება. მას ვერავინ და ვერაფერ ვერ მოერევა. სუფთაა სული და მორჩა. შეიძლება ეს მისი აღზრდის დამსახურებაცა, ვინც გაზარდა, საფუძველია ჩადებული უკვე მასში. საფუძველი. მშობლის მიერ. ნახეთ. როგორ ჩანხართ, მომწიფებულობა. თქვენ მიიღებთ ძალიან ძალიან კარგ გამოცდილებას. ჯირფას გაკვეთილს და თქვენ ამ გაკვეთილით მიიღებთ დიდ სიბრძნეს. სიცილად არ გეყოფათ თქვენი წარსული, რომ გადახედავთ, იმიტომ რომ რაც ხდება, ეს ყველაფერი ადამიანს ემართება თავისი უჩქოობით, გამოუცდელობით. თქვენ იმსახურებთ თავისუფლებას, მაგრამ ეს არის სხვა თავისუფლება. ეს არის მენტალური, სულიერი თავისუფლება. თქვენ ვერავინ და ვერაფერი ვეღარ შეგწყვდათ, ვერავინ და ვერაფერი ვეღარ მოახდენს თქვენს მანიპულირებას. აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა თქვენთვის, ჩემო კარგებო, და ესეც ძირზე. ესეც ვნახოთ აქაც. აი აქაც რა ინფორმაცია იქნება, ვნახოთ იმდინარე წელი როგორ ჩანს. აი აქ ჩანს სიტუაცია, რომელიც საჭიროებს თქვენი მხრიდან განვითარებას.
იქნება კომპრომისი, იქნება კამათი და იქნება დათმობებიც. Ამ სიტუაციას დაჭირდება განვითარება. იქნება უკან დახევაც, მაგრამ თქვენ თვითონ შეხედავთ. Თქვენ თვითონ შეხედავთ და თქვენს გულს კითხეთ, რამდენად გიღირთ თქვენ ამ სიტუაციის განვითარება და ამ რაღაც განვრცობა, ასე ვთქვათ. Ნახეთ, ფინანსური კეთილდღეობა ჩანს უზარმაზარი თქვენკენ. Materialul cătul treaba. Es ertis mcrim aris didi siharuli, meores mcrim didi roituian matstune peli argania, zalien isi matsturi, da akari sajiro ubraotrom zomiereba daijirot, da roituian tavshi aragivarde tase utkvat, tkven arca givarde bat tavshi iseti adamiani bzandebit subta sulis. Magram ise zogadat gaptkhilebt, madlireba tsarmodgit samqaros mier, ilaparaket tsota amaze da gatsonas tsordit, okroshualit daijiret. Imtoro zalien zalien magari arkani tsarmatebuli arkani amovida. Mimdinare tsels tken gelodebat uzarmazari tsarmateba. A eseti informatsia iqo tkentvis da visaobret chven ori adamianis urtiertobaze, mis da tkvens gdznobebze. Am ურთიერთობაზე, გამოწვევებზე, თუ როგორ უნდა მოიქცეთ და ასე შემდეგ, რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა და ასე შემდეგ. Დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, დიდი მადლობა რომ მიყურეთ. Გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ტარო საჯარო გაშლები. Აგრეთვე დალაიქეთ ვიდეო ქვემო, თითოეული თქვენი ლაიკი ძალიან მნიშვნელოვანია. Taroztvis, tkventvis, chemtvis როგორც სამოტივაციო და taros არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად taros კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. Ვიმეორებ 599577343 და ამირეკეთ ამ მესეჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, სადაც გნებავთ, Telegram-ში. Dacă tu ești და თქვენთვის გავშალოთ taro, თქვენ ești შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ასეთნაირად მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და მშვიდობიანი და ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს ეს ახალი წელი თქვენთვის და თქვენი ოჯახისთვის. Მომავალ შეხვედრამდე.